გამარჯობა, მე ეკატერინე ვარ. ამ ეპიზოდს ვაკეთებ, არ ვიცი. რაშინელი წელი მქონდა. 2024 წელმა გამენადგურა. ფეხი მოვიტეხე, გიგმილ მოგზაურობა შევერწავედი, ფული დავკარგე. შემდეგ მეორედ მოვიტეხე ფეხი. სამი სამსახური მქონდა. ერთი სამსახურიდან გამომიშვეს. ყველაზე დიდი სიყვარული გარდაიცვალა. ჩემი ძაღლი, რომელიც იყო მთელი ამ წლის ყველაზე დიდი ტრაგედია ჩემთვის. დამოკიდებული ვიყავი ჩემს ძაღლზე, ჩემი ანტიდეპრესანტს ვეძახდი და რაღაცნაირად სამყარო მიგეც ხელიდან გამომაცალა. შემდეგ გამომიშვეს მეორე სამსახურიდან. არ ავიღე რაღაც პასუხისმგებლობები, რომელშიც კომპეტენტური არ ვიყავი. მესამე სამსახური დამოკიდებული იყო მეორე სამსახურზე და ამიტომ თავისთავად მიყვა. საკუთარი თავი მაგარი ტიპი მეგონა. უცბად აღმოჩნდა, რომ რაღაცნაირად ვიღარ ვიყავი მაგარი ტიპი. ფერი აღარ მქონდა საერთოდ, რითიც ვამაყობ. და რითიც თავი საერთოდ რამე მეგონა და რამე წარმომედგინა. და რა თქმა უნდა, თავს ვცნობდი მერე ძალიან ცუდად. არა მარტო როგორც ადამიანი, არამედ პროფესიულადაც. გარკვეული თვითშეფასების პრობლემები მქონდა. ყველაფერი დავკარგე, რითიც ვამაყობდი, ხო და გადავწყვიტე, რომ მე ყოველთვის მაქვს შანსი, რომ ფეხზე წამოვდგე და ყველაფერი დავიწყო თავიდან. 20-25-ში მე ყველაფერს საუკეთესოს ვიმსახურებ. ვიწყებ ახალ ცხოვრებას. მინდა რომ თქვენ იყოთ ჩემი თანამგზავრები, მოტივატორები და ვნახოთ რა გამოვა. და შევცვალოთ უკეთესობისკენ ცხოვრება.